მგონი ესეთი ამინდია. რაკეთ ადის ცენტრისკენ გზა, მე უნდა ჩავუხვიო ბაზართან. მიდი, ჰონდა დერეკ. აი ესე მოვასწარეთ, ეს არის თელავის ბაზარი აქეთ ამ მხარეს. მოლები და რაღაცები აქ. ბაზარში ვარ ამოსასვლელი, აი აქ არის ბაზრის შესასვლელი. კარგად მოვედი წითელთან, აქ არის ერთი წუთიანი წითელი და ხო არა ფრენ, შენ ვიღაცა ხარ. მართლა ჩემო როგორ ჩამიხტა. მოვხვალ და სახლში ვარ უკვე. ბაზარში მინდა ამოვიდე, ცოტა იქნებ შეჩერდეს წვიმა და ხილი მაქვს საკიდელი. ისიც ჩვენი ესო. სადამ გაზოსთან მინდა მანქანა რომ გავაჩერო. კარგით დაგემშვიდობებთ, როგორ ხართ? ხომ კარგი პარასკევია თქვენი კვირის ბოლოა. მე გავიღვიძე თელავში, ცოტა საქმეები მქონდა, ნოტარიუსთან ვიყავი. ეხა მოვედი და წყალი დამიწყვიტეს. ხო და აქ რომ ring light-ი არ მაქვს, ესე გამოგამწყვდიათ ჭიქების კარადაში. როგორც ჯინი ბოთლში. ბედნიერ პარასკევს გისურვებთ. ავალაგებ ახლა მე აქ, მივალაგებ, მოვალაგებ, რომ დავტოვო ყველაფერი სუფთად. ჩემ ბიჭებთან. ცოტა რახარუხი ამოყენე. დილით 5 საათზე გამეღვიძა, არ ვიცი რა მაძინებს, როგორ უნდა დავიღალო ისე. კარგად გამეძინოს. არ ვიცი. 5 საათზე რო გავეღვიძე, დავაცხე ასეთი. აი, ბლანდი გასდის, რომ უნდა დაკეცო და ჭამო. ეს შევაცვალოთ ახლა პირდაპირ. ესე. და აქ დავუდოთ, რომ თვალი მიწუდეს. გამოვაცხე ასეთი მაყulis კექსი. რომელიც უკვე მიგეთვეს და მაგასაც დავჭრი ახლა დიდ თეფშზე. მოვათავსებ და შევუფერხავ, რომ მერე არ თქვან, რომ დაავიწყდათ. ვერ დაინახეს. კარგად გავწმინდოთ, არ შეყვეთ სისხლი. ესეც შეგუფუთოთ ჩემ ვარსკვლავებს. მამა ვნახე, თან წასული ვიყავი. ბაზარში ვიყავი, დილიდან ბევრი საქმე მოვასწარი. ნახეთ რა კარგია. ფუნჩულიკო, ძალიან მარტივი. ჯანმრთელი. ნაკლები ცხიმი აქვს. ასე ავაშენებ ეხა. ძირიც ნახეთ. იდეალურია. რაც დამრჩა, მაყვალი, ჩემი მამიკოს მაყვალია. ეზოსი, უეკლო. ის არ შეჭამდნენ, გამიფუჭდებოდა და ჩავადგი კამპოტი. კამპოტს ვხარშავ ეხლა. იმედია წყალი შემომესწრება. და დავრეცხ ყველაფერს და ისე წავალ. ძალიან მინდა წყალი. ესეც გავამზადეთ ნამცხვერი, აქ დავდოთ შეხუთული. სუფთა პაიკებს ესე ვაგროვებთ ხოლმე. ესე შევაყუდოთ და გავკვანძოთ, ბუზი არ დააჯდეს, ტვერი არ დაედოს და თან უფრო ნოტიოდ შეინახება. კიდევ რა საქმე გვაქვს? წყალი მინდა. წყალი არ მაქვს. კიდევ სასტიკად მინდა წყალი. ცოტა წყალი არ მოვა. ჩემი კომპოტი ჩუხჩუხებს, ახლა გაჩვენებთ მე თქვენ როგორი კომპოტია. ნახეთ. მაყვალი და სახლეთში ატა. ჩუხჩუხი გაუდის. ასე გაჩუხჩუხებთ კარგად. ესე. კომპოტიც გამოვთოთ. ონკანი მოვუშვი რომ დაველოდო. დასამთავრებელი მაქვს საზამთროს დაჭრა, მაგრამ ვეღარ დავჭრე. ნამდვილად, ეხლა გავაკეთებ ესეთ რამეს. ეს არის ჩემი სიყვარული. გიждები, ისე მიყვარს. ცოტა პომიდორს წავიღებ. რომ რო ჩავალ. შიმშილი ცული არ გამწვეს. ჩავილაგებ პარკში. დენი არ არის. დენი ჩემთან არის, ნოტარიუსთან არ იყო დენი. ჩემი ბარგი შეკრულია. ესეთი კახური ზეთი გამოაგზავნა მამიკომ და გადმოვისხი. მე ძალიან მიყვარს. მზადო ერთი თუ წყალი მოვიდა, კიდევ უფრო ბევრ რამეს შევძლებ და გავაკეთებ. თუ არა და მეტი ვერაფერს ვეღარ ვაკეთებ. ველოდები ნიკოლოს, ესენი უნდა წავეღო. ეს აი ამდენი ატამი მოვუტანე გუშინ ნიკუშოს. იმპექსში შევირბინე. სანამდენი მოვიდოდა მამასთვის რაღაც მინდოდა მეყინა აფთიაქში და შამპუნი არ მაქვს სახლში მიცალდება. და ჯამპეტერა. თუ ვინმეს გიხმარიათ დამიწერეთ ფიტორელაქსი შამპუნი ხვეული და ტალღოვანი თმისთვის. სულფატების გარნეშე. კერატინი და ბამბუკის ექსტრაქტითო ამარტივებს თმის დავარცხნას, არბილებს და კვებავს თვალს, გამოკვეთს ხვეულებსო. მცირე რაოდენობა ჭირდება, მე კიდე თავზე ვიმხობ მთლიანად და 48 ლარი ღირდა. ძალიან ძვირია შამპუნისთვის. და 24 ლარად იყო ფასდაცმობაში. 24 და 90. 23 ლარი და 10 თეთრი დამიკლეს. არაფერი სუნი არ აქვს. ზუსტად ვიცი, რომ არც ძალიან ცუდად წყალი არ მაქვს და ნახეთ. რას მიგავს? ერთი სული მაქვს, როდის ჩავალ სახლში, რომ შევბანაო და ძალიან მცუა. მეგონა რომ შეჭრა მიშველი და მაგრამ ვერ მეშველა. როგორც მერე ჩემმა პირადმა ექიმმა, თერაპევტმა მითხრა, ჩემი მინერალები და ვიტამინები ნორმაშია და ვაბრალებთ სტრესსო. დავაბრალოთ. სულ დასტრესილი ვარ. სულ ყველაფერზე ნერვიულობ, სულ ყველაფერზე განვიცდი, სულ საფიქრელი, სულ სადარდებელი, როგორც თქვენ ყველას, ისევე მე. მარტივად რო არაფერი არ მოდის და არსად რო არ იკრიფება და ძალიან რო უნდა გავიკვანძოთ და გავიჭინთოთ და ყველაფერი ასე ხდება ყველასთან, ესეა და ძალიან მარტივ ადამიან, ძალიან იშვიათ ადამიანს გამოსდით ეს ყველაფერი მარტივად. ბლუძზე დადებული. ჩემ შემთხვევაში ესე არ არის ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ. ჩემთვის სულიერება ადამიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვიღაცა შეიძლება გიჟი ვეგონო, მაგრამ ან შეიძლება ვარ, მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია სულიერება ადამიანობა, არა ფარსით, ოღონდ ეს იმიტომ რომ მოდაშია და იმიტომ რომ მიხდება, მასეთი არა. ყველას თავის დამოკიდებულება აქვს ამ ცხოვრებასთან და მე ასეთი არჩევანი გავაკეთე და ყოველთვის მიხარია ხოლმე, როცა რასაც მე გავცემ, იგივეს ვიღებ. ბუმერანგი რო ეს ცხოვრება და ყველაფერი უკან გვიბრუნდება, ეგ ხო ფაქტია და ცხადია და მეც მაგის იმედად ვარ ხოლმე, მაგრამ თქვენ შემთხვევაში მე მგონი მეტი მიბრუნდება. ყველას ძალიან დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის, სიყვარულისთვის, ყველა კომენტარისთვის, ყველა იმ დახარჯული წამისთვის, როცა თქვენ თქვენი დრო დახარჯეთ ჩემთვის და მაგრძნობინეთ, რომ ჩემს გვერდით იყავით, რაც მე ძალიან მჭირდება და გუშინაც მოლის სათამაშო ვიპოვე და დაუსრულებელი ტირილი მაქვს. და ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ რაღაცაზე გადავერთო, რაღაცა ბევრი საქმე გავაკეთო, რომ სანამ პატარა მახინჯი დაიბადება დღეს ან ხვალ იბადება, 8-მდე აქ მოკლედ ვადა დილას მოვიკითხე დედა როგორ იყო და სანამ უფრო კარგად გადავერთვები, ეს ვერ კიდევ გიმეორებთ, ვერ ჩამინაცვლებს ვერავის. უბრალოდ მზრუნველობა გაგრძელდება ასმაგად, გაასმაგებული და თუ კი რამე ხინჯად მაქვს გულში, აუცილებლად შევცვლი, თუნდაც იმით, რომ კლინიკა ბუნებიდან არ გამოვიყვან, თუმცაღა ზოგი იმას ემადლიერება, ზოგი ამას მოკლედ ყოველ შემთხვევაში მე ჩემი არჩევანი მაქვს ხოლმე ყოველთვის, ან ვაგებ, ან ვიგებ. ხო და სულიერებასთან ვიყავი რა, ჩემი აზრით ეს მდგომარეობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამე ადამიანისთვის, ძალიან ალამაზებს. არა, ისე ალამაზებს სულიერება ადამიანს, ბუნებრივი სულიერება, რომ შეუძლებელია რაიმე ბრენდულმა ტანსაცმელმა, სახის კორექციამ და ძალიან ლამაზმა მაკიაჟმა ისეთი სილამაზე მისცეს ადამიანს. ჩემთვის ეგ არის მნიშვნელოვანი, ჩემთვის არის მნიშვნელოვანი ის, რომ ადამიანებს ჯანსაღად, ჯანმრთელად უყვარდათ ერთმანეთი და არა იმიტომ, რომ ის ვიღაცა ძალიან გამხდარია, იმ ვიღაცა ძალიან ბევრი ფული აქვს, ის ვიღაცა ძალიან კარგი მამიკო შვილია. არაფერი არ განაპირობებს ადამიანის არჩევანს, ანუ შენი ნება რა, როგორ დამოკიდებულებით ხარ შენი ნებისმიერი თქვენი კომენტარიდან გამომდინარე, როცა თქვენ მე მეუბნებით, რომ აი მეც ასე ვფიქრობდი, მე ვხვდები ხოლმე, რომ ჩვენ შორის არის რაღაც ერთნაირი. ბევრი ან ცოტა და მეგობარსაც ხო ასე ვირჩევთ და ზოგადად ადამიანებსაც ცხოვრებაში რაღაც საერთო უნდა გქონდეს ამ ხალხთან. და მე ბედნიერი ვარ, რომ ამდენ ადამიანთან მაქვს საერთო, ამდენი ადამიანი ასე იგებთ ჩემსას, ამდენ ადამიანს ასე გესმით ჩემი გოგოებო, თქვენ ვერც წარმოიდგენთ როგორ მაძლიერებთ, არ არსებობს ამის საფასური, არც ოქროში, არც ფულში, არც ერთ ვალუტაში ფულის, რაც თქვენ მე მიკეთებთ, მავსებთ დედამიწაზე, მაფრენთ. ყოველთვის ის შეგრძნება მიჩნდება ხოლმე თქვენს კომენტარებს რო ჩაუჯდები, რომ სანამ დავეშვები, ძალიან მაღლა ავდივარ ხოლმე და ეს ჩემთვის ძალიან დადებითი ემოცია. მადლობას გიხდით, მე თქვენ იყავით ყველა ასეთები დავრჩეთ, ვინც ჩვენთან ერთად ვართ. შემოპარულებსაც ვუსურვებ, რომ ჩვენი ბევრი რამე დადებითი უარყოფითი ყველას გვაქვს. შეეძლოს და შეეძლოს, რომ ადამიანი ფრესკა არ არის, რომ პირდაპირ ასე უყურო. შეიძლება არც ისეთი ლამაზი ვიყო, არც ისეთი მშვიდი ვიყო, არც ისეთი გაწონასწორებული ვიყო, მაგრამ გქონდეს რაღაცა ძალიან განსხვავებული, რომელიც შენთვის მისაღები იყოს, იმისთვის მისაღები იყოს, ყველასთვის მისაღები რო ვერ ვიქნები, მაგას ვიაზრებ. ამ პლატფორმაზე რაც მოვედი განსაკუთრებით. ხო, მაგრამ იმხელა ემოციებს ვიღებ, რომ აქ ვარ, აქ ვრჩები და კიდევ გიმეორებთ, რომ მე მივიღე ისეთი საჩუქარი. წინა ვიდეოშიც გითხარით და ძალიან მალე მოგიყვებით ამის შესახებ, რომ ოცნებაშიც ყველაზე ღრმა ოცნებაშიც ვერ წარმოვიდგენდი და ზუსტად დღეს არის 4, ხო? 15-ში დგება ის დღე, როცა ეგ მოხდება და ეს საჩუქარი არის გამომწერისგან. და აუცილებლად გაგიზიარებთ და აუცილებლად მოგიყვებით. შეუფასებელია მისი ჩემდამი საჩუქარი. არ ვიცი, ღმერთის ხელი რო არერიოს, ასეთი საჩუქრები იშვიათია. დარჩით ჩემთან ერთად, გამოიწერეთ ჩემი არხი, ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სკოლის მოსწავლესავით ვარ. მამაკაცის პერანგია, რომელსაც ვიხდენ. გამოიწერეთ ჩემი არხი, დარჩით ჩემთან ერთად, ძალიან მიყვარხართ და ყველა მეიმედებით.